მოგესალმებით. დაახლოებით 10 წუთია რაც პოლიტიკური გამოსვლები დაიწყო და ხედავთ გარკვეულად იმ ფუჭო და ყალბ სიხარულს, რომელსაც ამ დარბაზში აქვს ადგილი თითქოს გამარჯვების გამო. და დღეს, როდესაც თქვენ აქეთ ამხარეს ზეიმობთ გამარჯვებას, ჩვენ ჩვენი პარტნიორები გვეუბნებიან იმას, რომ ეს არის კიდევ ერთი გაშვებული შესაძლებლობა ქვეყნისთვის და როდესაც ჩვენ პარლამენტში დღეს ვხედავთ, ჩვენ ვხედავთ ქვეყნისთვის და არა კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის, მიუხედავად პოლიტიკური პარტიების კუთვნილებისა და ჩემთვის როგორც ერთი მოქალაქისთვის ეს არის ნამდვილად გაშვებული შესაძლებლობა. როდესაც ჩვენი პარტნიორები მიგვითითებენ იმაზე, რომ ნდობა არის გასაზრდელი არჩევნებთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ყველა ის რეფორმა, რომელიც არ არის შესრულებული და რომლის გამოც ამხალა კრიტიკა აქვს ქვეყანას, სასწრაფოდ არის შესასრულებელი და ჩვენ ვხედავთ გარკვეულწილად ზეიმს და მათ შორის იმას, რომ ამ ზეიმის მონაწილეები ჩვენ ვნავიღოთ, ჩემთვის ეს არის ნამდვილად მიუღებელი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მიმაჩნია, რომ ამ არჩევნებზე ქვეყანა კიდევ ერთხელ დამარცხდა და კიდევ უფრო მეტი პოლარიზაცია არის ქვეყანაში, ვიდრე ამას ქართული ოცნება პირდებოდა ამ მომრჩევლის არჩევნებამდე. და როდესაც ქართული ოცნება ამბობდა, რომ დაასრულებდა მეორე მხარეს, ჩვენ ვხედავთ, რომ ამით არაფერი არ სრულდება გარდა იმისა, რომ ქვეყანა კიდევ უკან მიდის. და რაც შეეხება იმას, რომ დღეს აქეთა მხარეს, მარცხენა ფლანგზე ოპოზიციის ჩვენ ვართ დღეს წარმოდგენილი და რატომ ვართ ჩვენ დღეს აქვს, კიდევ ერთხელ ჩემი პირადი აზრია ის, რომ აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ბერკეტი უნდა იყოს გამოყენებული, ყველა ბრძოლის ინსტრუმენტი უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წავიდეს წინ. და როდესაც საუბარი არის მათ შორის იმაზე, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რომელიც დღეს შიმშილობს ციხეში, მიუხედავად იმისა, ბევრს ის მოსწონს თუ არ მოსწონს, კიდევ ერთხელ მიმაჩნია, რომ მას უნდა ქონდეს უფლება ისარგებლოს იმ უფლებით, რა უფლებითაც სხვა პატიმრებმა ისარგებლეს. და როდესაც დღეს ვხედავთ, რომ შიმშილობის 20-ე დღის შემდგომ რეალურად არის კრიტიკული საფრთხე მის სიცოცხლესთან დაკავშირებით, გულწრფელად გეუბნებით, როდესაც გამარჯვებული პარტია ჩვენ გვიცხადებთ, რომ თქვენ არ გამოიყენებთ იმ უფლებას, რაც სხვა პატიმრებმა მიიღეს და არ გადაიყვანთ მას სამოქალაქო საავადმყოფოში, ეს არ არის ძალის დემონსტრირება, ეს არის კიდევ ერთხელ შეშინებული ძალის გამოხატულება, რომელსაც ადგილი აქვს. და თუ ჩვენ გვინდა რეალურად პოლარიზაციის დასრულება, თუ რეალურად გვინდა ქვეყანა წინ წავიდეს, მაშინ ჩვენ სასწრაფოდ უნდა შევხედოთ იმ გამოწვევას, რომელიც დღეს არის და მივცეთ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც დღეს შიმშილობს, მიუხედავად პოზიციებისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მას ქონდეს იმ უფლების გამოყენების შესაძლებლობა, რაც სხვა პატიმრებს თქვენ მიეცით და მას ქონდეს სიცოცხლის უფლება, მათ შორის სამოქალაქო საავადმყოფოში გადაყვანის მიზნით, იმისთვის, რომ შევამციროთ პოლარიზაცია და იმისთვის, რომ რეალურად დავიწყოთ ქვეყნის პრობლემებზე საუბარი, მათ შორის იმ დემოკრატიული რეფორმების, რომელსაც ჩვენი პარტნიორები გვეუბნებიან, რომ სასწრაფოდ არის შესასრულებელი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მე, როგორც ერთი დეპუტატი ამ პარლამენტში, ვარ დღეს აქ იმიტომ, რომ ჩემი ხმა გაბაგონო საზოგადოებას და თქვენ და ყველა იმ პრობლემურ საკითხზე. არ მოგცეთ თქვენ შესაძლებლობა, რომ იდილია ქონდეთ პარლამენტის დარბაზში და ოპონირება გაგეწიოთ. მადლობთ.